მოგესალმებით პატივცემულო მსმენელებო, მაყურებლებო. რამოდენიმე დღის წინ 11 თებერვალს თბილისში ირანის საელჩომ აღნიშნა ირანის ისლამური რევოლუციის 47 წლის საზეიმო ვითარებაში აღენიშნა ჩვენმა ხელისუფლებამ საპატივსაცემლოდ თბილისის ანძაზე ირანის ფერებში გაანათა იქვე აღინიშნა საქართველოდან ფერეიდანში ქართველების გადასახლება სამწუხაროდ ჩვენდა გასაკვირად საზეიმო ვითარებაში იყო ეს გამოცხადებული და აღნიშნული რომ აი თურმე რა კარგია რომ იქ პირველი ნაკადები რო ჩავიდა ქართველების როგორ მეგობრულად ძმურად ცხოვრობდნენ მე რაც რული შეიტანეს ქართველებმა იქაურ ცხოვრებაში და ასე შემდეგ 500-მდე მოსაწვევი როგორც ცნობილია 500-მდე მოსაწვევი იყო დაიგებული და ამ ღონისძიებას ესწრებოდნენ ჩვენი სახელმწიფოს მართველი წრეების მაღალჩინოსნები ესწრებოდნენ ჩვენი ზოგიერთი ინტელიგენციის წარმომადგენლები გასაოცარია პირდაპირ ეს ყველაფერი რა უნდა გითხრათ წარმოიდგინეთ როდესაც ქართველები აყარეს დედაწულიანად და იძულებით გადაასახლეს უცხო მიწა-წყალზე ზოგს მუჭით მიქონდა ქართული მიწა იცოდნენ რომ აღარ ერისებოდა სამშობლოში დაბრუნება და მშობლიურ მიწაში დაკრძალვა ერთი წუთით წარმოვიდგინოთ მათი ემოციები, მათი განცდები რა მდგომარეობაში იქნებოდნენ ჩვენი ქართველები, ჩვენი თანამოძმეები და დღევანდელი ჩვენი ხელისუფლება აი ამას საზეიმო ვითარებაში ირანის საელჩოსთან ერთად აღნიშნავს. ირანის ფერებში, ირანის დროშის ფერებში განათდა ანძათქო, საქართველოში ეს უკვე ტრადიცია, ვის დროშას არ შეხვდებით, თუნდაც აგერ მეორე მხარეს რო ავიღოთ ოპოზიციური მხარე, ვის დროშებს არ უფრიალიათ საქართველოს სხვადასხვა კუთხეში თუ ძირითადად დედაქალაქის ცენტრში ევროკავშირის, დიდი ბრიტანეთის, შეერთებული შტატების, უკრაინის და ახლა უკვე ირანის შაჰის დროშებითაც დადიან მომიტინგეები. აი ეს მდგომარეობა გვაქვს საქართველოში, რაც კიდევ ერთხელ ამტკიცებს და კიდევ უფრო მყარად ადასტურებს, რომ ჟამია მოვლენა და სხვა რაღაც ხდება მასობრივი გონის შეშლასთან გვაქვს საქმე. აი ამ თემაზე მინდა დღეს ვისაუბროთ კახალა. კი ბატონო. ვიესალმებით ჩვენს მსმენელს, მაყურებელს. ყოველდღიურობა არ ილევა სასაუბრო, მოკლედ რო ვთქვათ, იმდენი რამ იცვლება, ისეთი რაღაცები ამოდის დახურული, რაც დახურული იყო. ძირითადად სიბინძურეზეა ლაპარაკი, სამწუხაროდ რა. იმდენი რამ ეფინება დღის შუქს. რო თითოეულზე კომენტარის გაკეთება ვერც მოვახერხებთ. ალბათ არცაა საჭირო, ვცდილობთ რაც ყველაზე მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი. ვერც ყველაფერს გვერდს ვერ აუღებთ. იმაზე მაინც მოვასწროთ გარკვეული რეაგირება. ჩვენთვის, ჩვენ ახლა გასაგებია რომ ეროვნული თანხმობის დარბაზი ეყრდნობა მოსული ახალი სიტყვის ცნობიერებას, ყოველ შემთხვევაში ვცდილობთ ამას, იმიტომ რომ სიტყვა აღმერთი და სიტყვა მოსული საქართველოში ეს უზარმაზარ რაღაცას ნიშნავს, კოლოსალური მასშტაბის ინფორმაცია თავის ტევადობით. მე მგონი თავბები დაჭირდება, რომ ეს ბოლომდე იქნას გადააზრებული და გარკვეული ამ სიახლის ღირებულება, მისი მნიშვნელობა. თუ ჩვენ რაც შეგვიძლია, იმას ვახერხებთ და ამიტომ ესეთი მშრალად მხოლოდ პოლიტოლოგიური ჭრილით
არც განიხილება თავათაც საკითხები. იმდენად ნიშნეულია, იმდენად ცხადი და აშკარაა. ეს თემა, რაზეც ახლა გვიწევს საუბარი. მარტო ჩვენ არა ძალიან ბევრი გამოეხმაურა ამ ამბავს. იმიტომ რომ ჯერ კიდევ ცოცხლები ვართ ქართველები. ჟამი შეიცნობა ნიშნებით. ასეთია პრინციპი. სასწაულებს უკეთური და მომრუ შემოდგმა ელის. ჟამი უნდა შევიცნოთ ნიშნებით. ერთ-ერთი ნიშანი არის ის, როცა დაუპის ნიშნები საიდან მოდის და რას ნიშნავს, როცა გონის შეშლა იწყება. და მე მინდა მაინც განსაკუთრებით კახეთს მიემართოს ეს ნათქვამი უფრო პირველ ყოვლისა და აღმოსავლეთ საქართველოს, მაგრამ კონკრეტულად კახეთს. აი წარმოვიდგინოთ ერთი საუკუნის წინ, ორი საუკუნის წინ, ჩვენი წინაპრები. ნახევარი საუკუნის წინ, აი შორს რო არ წავიდეთ. შახაბას პირველის ლაშქრობები საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე უმძიმესია, ალბათ ისტორიკოსები დაგვეთანხმებიან. ამ საკითხში თემურლენგის შემდეგ. იმიტომ რომ მიზნად იყო დასახული ჯერ კახეთის და მერე ქართლის მთლიანად აყრა გადასახლება და თურქმანული ტომების თუ სპარსული ჩამოსახლება და დამკვიდრება. საერთოდ გაქრობა იყო მიზნად დასახული. 1614 წლიდან რომ დაიწყო ერთ-ერთი უვერაგესი ქართული საძირკვლის ერთ-ერთი უვერაგესი დამანგრეველი სწორედ გახდათ შახაბას პირველი. ახლა ისტორიციზმში რო არ ჩავიძიროთ, მოკლედ ვიტყვი იმდროინდელი ისტორიკოსები და იმდროინდელი ემატიანეები ზოგიერთი აღწერს რომ ამბობს რომ 600,000-მდე ტყვე იქნა გაყვანილი იმ პერიოდებში საქართველოდან ირანის იმპერიაში. ეს ციფრი ალბათ გადაჭარბებულია, ასე თვლიან ისტორიკოსები, სადღაც 250-200,000 მაინც, 100,000-მდე ბრძოლაში დაიღუპა. გავერანდა და გაოხრდა კახეთი, რომელიც უმდიდრესი იყო ქართულ სამეფოებს შორის და დანარჩენი საქართველოდან ძალიან ბევრი იყო კახეთში გადმოსული საცხოვრებლად. აი ფერეიდნელების გვარებსაც თუ გადავხედავთ, ეს ზუსტ სურათს ვთქვათ, ზუსტი ვერ იქნება, მაგრამ მაინც. იმდენად მდიდარი, იმდენად ფეხზე დგომი იყო, რომ დანარჩენი დაწიოკებული მხარეებიდან აქ იყრიდა ქართველობა თავს და ასე იყო. სამწუხაროდ, როდესაც ერთიანი სამეფო დაგვეშალა, რომელ კუთხე მხარეში შედარებით მშვიდობა იყო და შედარებით წინსვლა იყო, ქართველები ვართ და ერთმანეთს ვიფარავდით და იქ მივდიოდით. დაღუპულებს დამარხავი არ ყავდა და ნადირი ჭამდაო. დაუნგრეველი არაფერი არ დარჩენილა. გადის დრო და ამ ტკივილს ქართველი ვერ იშუშებდა. ყოველთვის ღრმა ნაჭრევ იარად აჩნია საქართველოს ისტორიას. გადის დრო, საქართველო დამოუკიდებელი ხდება, დღეს დამოუკიდებლად ვითვლებით, ვამაყობთ ასე და ისევ და ამ დროს საქართველოში ირანის ელჩი საქართველოს დაშლა, დაწიოკები და აყრით ჩაყვანილი ქართველების მიერ მიტანილ სიკეთეზე ისე გვესაუბრება, თითქოს ეს იყო კულტურული გასეირნება ისპაჰანში. აქ ერთ რამეზე მინდა კახაბოდიში გაგაჩერებ ხაზი გაუსვა, მე ავანიშნებ აი მაშინ ჩვენი გადასახლებული ქართველების ემოციური და ფსიქოლოგიური მდგომარეობას.
გაუსვი ხაზი, როგორი შეიძლება წარმოდგენით, როგორი შეიძლება ყოფილიყო. მაგრამ წარმოიდგინეთ ეხლა იმათი შთაუმავლების დღევანდელი ფერეიდნელი ქართველების ფსიქოლოგიური სულიერი მდგომარეობა, რომელიც ცალი თვალით, იმედის თვალით აქეთ იყურებიან და ვიცი თუ ამრავი შემთხვევა ჩამოდიან და საქართველოს მიწაზე პირველად ფეხის დადგმის შემდეგ ქართულ მიწას ემთხვევიან და ადლობას უხდიან უფალს, რომ ხისნი გახდნენ და სამშობლო მიწაზე კვლავ დაადგეს ფეხი. და აი ეხლა ისინი ამ ყველაფერს უყურებენ. რომ ჩვენ ქართველები ირანის უმაღლეს წარმომადგენელთან ერთად, საერთაშორისო წარმომადგენლებთან ერთად ზეიმობთ იმათი წინაპრების აქედან იძულებით სისხლითა და ცრემლით გადასახლებას. კი, ვიცით ერთი რამე, ჯემალია ქართველებს მოუწიათ, რა თქმა უნდა, კარგახანია ირანში მოღვაწეობაც კულტურისა და განათლების მხრივ და იქ ყოველ შემთხვევაში ასე ასწავლიან, რომ მქონდა ძალიან ახლო ურთიერთობები ირანის საუკეთესო ნაწილსაც წარმოადგენდით, დიდი დამსახურება ჰქონდა კავკასიიდან და კონკრეტულად გურჯისტანიდან წასულ ხალხს, ირანის აღმშენებლობის, კულტურის განვითარების, პოლიტიკის, სამხედრო საქმის მიმართულებით, იქ ასე რბილად ასწავლიან. ეს უბრალო სტუდენტს, უბრალო სკოლის მოწაფეს შესაძლებელი ასე ასწავლო. ასეც ასწავლიან. როგორი ცნობები ჩვენ გვაქვს. მაგალითად თურქეთშიც ასეთი სწავლება მიდის, რომ ჩვენ კი ვართ შუა აზიიდან იყო დიდი გვალვები და იმის გამო ჩვენი წინაპრები აქეთ გადმოვიდნენ ამ ტერიტორიაზე. ასე ისე რბილად ამობენ, თითქოს ერთი ხმალი არ გაუქნევიათ აქ ანატოლიის ტერიტორიები და ეს ტერიტორიები თითქოს ცარიელი იმპერიები და მათი დღევანდელი წარმომადგენლობა ამას არბილებს და ამნაირად ასწავლის, რომ დაუშვათ ეს ფეთქებად საშიშის გაანეიტრალოს და ბოლომდე ასიმილაცია მოახდინოს, ხო? ეს იმედგან გასაგებია, მაგრამ აქ არის ლაპარაკი ელჩზე. მე მგონი ელჩი ვალდებულია, რომ ცოტა მაინც იცოდეს იმ ქვეყნის ისტორია, რომელ ქვეყანაშიც ის მიდის. და ის მითოლოგიური ზღაპრები, რითაც უნდათ თანამედროვე აღზრდა განათლება აწარმოონ თავის ქვეყანაში, ამ მითოლოგიური ზღაპრების მიღმა არსებული სინამდვილე უნდა იცოდეს. ეს ელჩია. აი, შთაბეჭდილება გვიჩნდება ისეთი, რომ ევროპას ვეტენებით და ვერ შევეტენეთ, შტატებს ვეტენებით და ვერ შევეტენეთ, მაპატია თავ სიტყვებზე, მაგრამ სხვა სათქმელს არ გვიტოვებს ვითარება. და ამ დროს ჩვენ ირანს ისე შევეტენეთ, რომ უკვე ირანის ქვეშევრდომებად გადავიქეცით? მე ვერ მესმის. ვისე ქვეშევრდომებად არ გადავიქეცით, აგერ ცოტა ხნის წინ არ იყო ჩვენი პრეზიდენტი თურქეთში ჩავიდა და როგორც პატარა ბავშვი ისე თან დიდგორობას და ისე აუწია ყური, რომ თქვენ რატო აგვიანებთ მესხების თურქი მესხების დაბრუნებას საქართველოში. ვიღაცა ამას დაარქმევს ალბათ მოქნილ ლავირების პოლიტიკას, მაგრამ ამას პოლიტიკური მეძავეობა ჰქვია და სხვა არაფერი. მაშინ გამოდის, რომ სრულიად კოსმოპოლიტები ვართ, არავითარი ეროვნული ღირსება არ გავგაჩნია და ვფიქრობთ, რომ საერთაშორისო ტრიბუნაზე და საერთაშორისო სიმაღლეზე ეროვნული თავმოყვარეობის გარეშე თუ წარვსდგებით, ამით სიკეთეს მოუტანთ ქვეყანას? ეს არის ლავირების და ქვეყნის გადარჩენის პოლიტიკა? შაჰ-აბასის გეგმა როგორ იყო? აქედან ქართველები გაიყვანა და მათ ადგილზე უნდა ჩამოესახლებინა თავისი ტომები, ხო? რომ საბოლოოდ აერთვის მომხდარიყო საქართველოს ათვისება. ახლა თუ შევხედავთ და იმ სისასტიკეებს თუ ოდნავ დროებით გვერდსაულით, შაჰ-აბასს მეტი არაფერი გაუკეთებია, რასაც ესენი დღეს აკეთებენ, ხო? კი. ამათაც გაუსაძლისი პირობები შეუქმნეს აქ ქართველობას, ეკონომიური, გადაუკეტეს ყველა საარსებო და სასუნთქი და იძულებული გახადეს, რომ მოსახლეობა აქედან გაიხიზნოს და წავიდეს ქვეყნისგან გარეთ. და იმათ ადგილზე მოყავთ და სხვებს ასახლებენ თავის მხარდამჭერებს, რომლებიც ხვალ-ხვალზევით მოქალაქეები იქნებიან და რა თქმა უნდა მადლიერები
ყოველთვის ქართულ ოცნებას მისცემენ ხმას. აი მეორედ მოსვლა სწორედ ჟამია, რაც ნიშნებით შეიცნობა სასწაულებს კი უკეთური და მომრუშ შემოდგმაელის და ბოროტების გზა გვაქვს დასაგდები თუ გადარჩენა გვინდა. გზა რაზეც ვდგევართ, ეს არის ბოროტების გზა, რომელსაც უნდა დაკურყოს. და მეორედ მოსვლა, აი გაუგონარი რაღაცეები ხდება, აი წარმოუდგენელი საქართველოში დამოუკიდებელი ქვია, დამოუკიდებელ სახელმწიფოს წარმოადგენდა საქართველოში შახ-აბასის მიერ აოხრებული ქართლ-კახეთის უბედურებას ირანის საელჩო გვაზეიმებს და ჩვენ ირანის დროშის ფრად ვანათებთ თბილისის თაწმინდის თავზე მდგარ ყველაზე მაღალ ანძას, ესე იგი საქართველოს თავზე ვაფრიალებთ ირანის დროშას და საელჩოში ვზეიმობთ შახ-აბასის მიერ უმაგალითოდ აოხრებული ქართლ-კახეთის უბედურებას. დიდგორობას აღარ ზეიმობთ. ჩვენ წინაპარს აღარ ზეიმობ. დიდგორობას აღარ ზეიმობთ. ზეიმობთ ქართველების იმას მაინც ხوار ზეიმობთ თურქები როგორ იტაცებდნენ და როგორ ანგრევდნენ და როგორ მიითვისეს მთელი სამცხე-საათაბაგო. მაგას მაინც ხوار ზეიმობთ, ჯერჯერობით მაგას მაინც ხوار გვაძალებს ფაშა. არა, კი გითხრა რომ თურქი მესხები უნდა დაბრუნდნენ თავის ადგილზეო, მესხეთში. თურქს მესხეთში რა უნდა? კი გითხრა, მაგრამ ჯერჯერობით ისი არაა საკითხი რომ ვიზეიმოთ. უმღერა კი მაგ მხარეს აოხრებულო, ესე იგი ჩვენგან აოხრებული. ყოფილა მესხეთია რა და უღირსების ხელში. აქ ესე იგი რა არის რომ წარმოუდგენელი რამეა რა, რომ შახ-აბასის მიერ აოხრებას გაზეიმებს და მისდიხარ იქ. სახელმწიფოს წარმომადგენელი რა არის მანქურთი? რა არის მანქურთი? არ ვიცით რა არის მანქურთი, ლიტერატურული ის არის, გასაგებია, მაგრამ თუმცა მონობის ერთ-ერთი ფორმა, რომელმაც არ იცის არ დედა, არც მამა და არის მონამსახური. ესეთ მანქურთებად რამ გვაქცია? ეს 500 ადამიანი რომ მივდივართ და ვესწრებით. სხვა რამე შეესაბამება, გაცილებით მძიმედ არის ჩვენი მდგომარეობა თავში. ამას წარმოიდგენდა წინაპარი, ქვეყანას დამოუკიდებელი გერბება და ამას გაზეიმებენ. მაგრამ ერთს რომ კადრებენ და გიყურებენ თან, თავმოყარეობა რო არ აქვს, კოსმოპოლიტი რო ხარ და ეროვნული ცნობიერება შენთვის საფრთხე შეცვლილი რო არის, აი თავი და თავი ამაშია დამარხული. ადრეც ვთქვით, რომ ჩვენ გადავაბრუნეთ ქართველობის ურემი, მაგრამ ყველაფერს ვაკეთებთ, რომ გზა არ გამოჩნდეს. ეს ცოტა სხვა თემაა კიდევ. და ეშმაკს ჩავბარდით, როგორც არის. ერთ-ერთი იყო ის, რომ უზბეკეთში თუ არ ვცდები, თემურლენგის საფლავზეც მიიყვანეს. ახლა უზბეკეთის დიდ იმპერიობას ხო ვერ დაიჩემებს, მაგრამ ახლა როგორ ავთქვა რა, იკუდრების ფეხზე წამოდგომის დროა, ჟამია. საბჭოთა კავშირის დროს ახლა თემურლენგის ასე გაფეთიშებას ვერავინ არ შეძლებდა. იმიტომ რომ ისტორია ცოტა სხვა ჭრილში ისწავლებოდა, იქ სოციალურ სამართალზე იყო ყურადღება გამახვილებული, ზოგად ადამიანური ჰუმანიზმი იყო ამოწეული, სოციალური სამართლიანობა რა არის ბოლოს და ბოლოს, რომ ერთმა ადამიანმა მეორე ადამიანი არ უნდა დაჩაგროს, არ უნდა დაიმონოს, პროლეტარად არ უნდა აქციოს და ასე შემდეგ. ამ ზოგად ქრისტიანულ სამართალზე იყო აგებული ის იმპერია, საბჭოთა იმპერია და თემურლენგის მითირავებს ვერავინ ვერ დაიწყებდა, იმიტომ რომ დაპყრობელი იყო. ხოლო ვიღაცისთვის ის დიდი პიროვნება იყო, გასაგებია, მაგრამ ახლა უზბეკეთი თითქოს პატარა ქვეყანა, არ აქვს ისეთი მნიშვნელობა, მაგრამ 8-ჯერ აქვს საქართველოს დალაშქრული. და როდესაც ჩადიხარ იქ და წინ გიდებენ, რომ იქ უნდა მიხვიდე, შენი იქ მისვლა და იქ ასე თქვა თაყვანისმცემა, ეგ შენი ეროვნული ღირსების არქონის ნიშანია. ეს ეროვნული ღირსების არქონის ნიშნით ისეთივე მოპყრობა, როგორც მონასემყრობიან, გააგრძელა თურქეთმა. გააგრძელა სპარსეთმა. ეხლა ვისაც აქ ზეიმი აქვს, აი გადმოვიტანოთ ახლა სხვა ჭრილშიც თუნდაც, ხო? მსოფლიო ბანაკებათა დაყოფილი. სამკვდრო საის-ცოცხლოდ არიან დაპირისპირებული. ხარები.
ამერიკის შეერთებულ შტატებს უზარმაზარი არმადა ყავს მიყენებული. ისრაელი და ამერიკა გამანადგურებელი ომით ემუქრება და ვიცით როგორც არის დაძაბული მდგომარეობა. და ამ დროს შენ ირანის დროშას უფრიალებ ვის უფრიალებ წვირს ესეთი მე არ მესმის ეს რა პოლიტიკაა ეს არაფერში განზომილებაში არ ჭდება ეს პოლიტიკა გავიგერო რომული ღირსება არ აგვაქვს და სახიფათო არ გვაინტერესებს სად გვაჩოქებენ სად მიგვაქვს რას ვამყოფთ ყვავილებით იმიტომ რომ ბოდიში და იმათ შენი ისტორია და შენი ყოფა არაფრად არ აინტერესებთ ესე გამოდის მათ ოღონდ თავიანთი დაასხმინა უხეშ სიტყვებს ვამო თავიანთი ძალმომრეობები გადაფარო და დიახაც ის ძალმომრეობა იყო ჩვენს მიმართ მაგრამ არა შენ სიკეთეთ უნდა მიგაღებინონ ესე იგი შენ უკვე ხარ თლად დავარდნილი მონად გადაქცეული რომელიც ყველანაირი შეურაცხყოფას მიიღებ აიტან და იმონავებ დაემონები მიაყიდებ ყველაფერს ეს ერთი საკითხია აწიათ ჩანს შემდეგ ახლა ნულიდან დავიწყოთ და გადავტვირთოთ და სტრატეგიული პარტნიორობის მოთხოვნები გაგზავნილი ამერიკასთან ევროპასთან გასაგებია როგორ ვითარებაც არის ჩამოყალიბებული ადრეც ვთქვით ახლა ამერიკისთვის ნომერ პირველი სამიზნე იყო ჩინეთი განსაკუთრებით დღევანდელ ტრამპის ადმინისტრაციის ხელმძღვანელობით ნამართი ამერიკისთვის ჩვენ გავარდით და ჩინეთთან სტრატეგიულს ვარქვევთ ხელშეკრულება კავშირ ურთიერთობას თან ამერიკას უკან დავდებთ ვაგზავნით აქედან იქიდან რომ აი ჩვენ სულთა ფურცლით დავიწყოთ და ვზათავართ რომ სტრატეგიული ურთიერთობებზე წამოვიდეთ ერთი მეორის მტერია და ორივესთან როგორ იქნები სტრატეგიული კავშირი ურთიერთობაში და სიყვარულში ეს კიდევ ცალკე გასარჩევი თემა იქნებ რაღაც არ გვესმის ესე იგი ან ამ სიტყვამას დაკარგა საერთოდ მნიშვნელობა გავფასურდა ტვინი აღარ აგვაქვს ისე ვიქნებთ და ფანტავთ სიტყვებს რომ შინაარს ვეღარ ვადევნებთ ორი დაპირისპირებული პოლუსია ამასთანაც სტრატეგიული სიყვარული ურთიერთობებში როგორ უნდა იყოს და ამასთანაც როგორ უნდა იყოს და კიდევ უფრო უარესი ირანთან საომრათაა მოსული ქვეყანა იქ შენი უსაფრთხოების მინისტრი ყავს გაგზავნილი და აქედან შემონათვალს უგზავნი რომ მოდი და ერთად ვიყოთ ჩვენ ხო მე უფრო წინარე კონსერვატორი ვიყავი მანამ შენ მოხვიდოდი ხელისუფლებაში ბატონო ტრამპო გავაგრძელოთ სიყვარული ურთიერთობა და სტრატეგიული პარტნიორობა ერთმანეთთან ამ დროს ირანის დროშით კიდე ვაფერადებ ჩვენს უმალს ახსნათ და ანაგვიხსნას ვინმე ახსნა არა ესენი არიან რა პოლიტიკაზე გადასული რა პოლიტიკა ერჩის მე შენც მოგეფერები ყველაფერს დაგიყვოვე მოგითხრენ შენც მოგეფერები შენს ოღონდ მე ხელი არ მახლო რომ მე აქ ვიჭდე და ფული ვაკეთო ფუფუნებაში ვიცხოვრო შენ დაგჭირდება რაღაც შეგისრულებ შენ დაგჭირდება და აი ამ ყველაფერმა მე ისეთ ლაბირინთებში გავახვიოთ ისე თავბრუ დაახვიოთ რომ უკვე ვეღარც ევკევიან გასაკეთებ რომ ეს ურთიერთგამომრიცხავი როა ამათი განცხადებები ურთიერთგამომრიცხავი როა ამათი საქციელი ამას უკვე ვეღარ აკონტროლებენ იმიტომ და აი როგორ არის უკვე აი ამ ორებში არიან ჩათრეული საჭურისის პოლიტიკა რა საჭურის რა პოლიტიკა უნდა გქონდეს სხვა ახსნა თუ აქ ამ ყველაფერს რასაც შელაპარაკო ნუ კი ბატონო მაშინ რა ვიცი ვინმე მან კომენტარში დაწეროს ან მიგვითითოს ან ვითხრა რაღაცა იქნებ ჩვენ ვეღარ გვესმის უკვე წინ წავიდა ისე ქვეყნიერება რომ ჩვენ ჩამორჩით შახაბას გვაზეიმებენ ხალხო და აი მეორედ მოსვლა გონი შეშლა იმას რასაც ვერ წარმოვიდგენ მეორე მხარედ შაჰის დროშები დარბის იქ აი და პარადოქსი სწორედ აქ არის რომ თბილისის ქუჩებში ისრაელის დროშით სირბილი და ამერიკის დროშით და ევროკავშირი და ეს უკრაინა გავიგეთ ხო მაგრამ ახლა ირანის შაჰის დროშით დარბის ახალგაზრდობა ირანელი ახალგაზრდობა ვერ გავიგეთ რა გადავაქციეთ საქართველოს ქართველებს ხო და რა გვინდა ესე იგი დემოკრატია რო დავამყაროთ ამერიკულად და ისრაელის ნებასურულით ირანში ახლა
ქუჩაში ამ დროში დარბის ერთი ნაწილი, შიგ ევროპის ნაწილი, ხელისუფლება ისლამური რევოლუციის დროშას აფრიელებს და შახ აბასის მიერ კახეთის და აღმოსავლეთ საქართველოს მიწასთან გასწორებით სამბავს ერთთან ერთად ზეიმით იღებს იქამდე ხელისუფლებამ კრწანისის ტერიტორია გამოუყო ის ჩვენი წმინდა ადგილია, იმიტომ რომ ჩვენი დიდებული წინაპრები, ჩვენი მინაწერები სისხლით არის იქ ყოველი ერთი გოჯი მოწყული და გაპოხილი. ჯემალი და იქ მეჩეთებისა და იმ სამშენებლო საზღვართან დაკავშირებით წამოწიეს ასავალ-დასავალში დაიწერა დავით გარეჯეს საიდუმლო მუხლი ხელშეკრულება არის და იქ ხელი მოაწერაოდა. ამ ამბების შემხედვარე ხო ის გვიკვირს ერთი ჩიჩხიტური და ეს შედარებით მცირე ტერიტორია რომელიც უკვე ჩაბარებულია. მოაწერდნენ თუ არა საიდუმლო ხელშეკრულებაზე ხელს დაუმტკიცებდნენ თუ არა. ეს არის გასაკვირი. რა თქმა უნდა მოაწერდნენ ნაბარმა. ხო ის დოკუმენტი საიდუმლო ყოფილა. ღიად თავისთავად არ გამოვიტანს ხელისუფლება. ახლა შავყუთში შიგრადებს შეიძლება ვიდავთ რა, ანდევს ან არ დევს, დახურულია. მე არ სმენია რომ ხელისუფლება გამოსულიყო და უარიყო. მაგრამ კრწანისია გაყიდული. გონიოა გაყიდული. უამრავი არასასოფლო სამეურნეო და ასე შემდეგ. რეკლამები გადის თელ სოფლიოში. კანონია მიღებული 100,000 დოლარის ღირებულების ცოტა მეტი ქონებას თუ შეიძლება ადგილბინადრობის უფლება გეძლევაო. დახლზე დადებულია ქვეყანა გაყიდულია და იყიდება. და ამის მერე ახლა პატარა ხელი თუ მოუწერეს მაგ ტერიტორიების ჩაბარებაზე საიდუმლო ეს ვისთვის უნდა იყოს გასაკვირი და ისთვის უნდა იყოს გასაკვირი. ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე დიდი მაოხარის მიერ საქართველოს აოხრებას გვაზეიმებენ. ხვალე-ხვალზევით ალბათ კახეთში შახ-აბასის ძეგლს დაგვადგმეინებენ. 410 წელი გასულა და ეს საზეიმო ყოფილა. უკვე გვაგუებენ. და საერთოდ რა ხდება? საერთოდ სადავართ, საით მივდივართ? სად არის საქართველო? ერთ-ერთი ოპოზიციურ ტელევიზიას შევხედე. ევროპისკენ რო გვაყურებინებენ. თემა რა იყო? შაბათს, ძირითადი თემა. 16 წლის არასრულწლოვანი როგორ გაბედეთ რომ ხელი წაავლეთ და პოლიციაში როგორ მიიყვანეთო. მთელი საათები ატრიალეს თითიდან გამოწოვილი არარაობა. თითიდან გამოწოვილი არარაობა. ამ ვებერთელა განქართველების საკითხები პირდაპირ იდება. ესა განქართველებოდაც 410 წელი უნდა ვიზეიმოთ კახეთის აყრის გაუბედურების. იმან თურქები უნდა ჩამოასახლოს. ამათ იციან რომ ურდოს მოუძღვიან, მე რა 300 წელი იყვნენ რა დარჩა მაგათგანო. გადავეცით არაბებს ეგ ტერიტორიები, ქალაქები უნდა ვაშენებინოთ. მეტი რა უნდა დაემართოს ქვეყანას, მეტად როგორ უნდა გადავგვარდეთ, თან დამოუკიდებელი გქვია. აი თან დამოუკიდებელი გქვია, თან სუვერენული გქვია. მე არ მისმენია პრემიერს გარკვეული სტატისტიკა წარმოუდგენია. თავისებული არითმეტიკა. საქართველოს მოსახლეობა რამდენია, აქედან უცხოელი რამდენია. მე სიმართლე გითხრა არ მისმენია და კი ბატონო, მაშინ მაგ თემას შევეხოთ. სოციალურ ქსელებშიც ინტენსიურად გავცელდა მოგვიწონა დემოგრაფიით რო ვართ ერი
აღელვებული და ამ საკითხებისადმი ვიჩენთ ინტერესს, კარგიაო, აბარაო, ეროვნული საკითხებზე გული უნდა შეგდიოდეთ ხალხო, მაგრამ აგერ სტატისტიკაო. ხვალე-ხვალზევით საფტატის მონაცემებს პირდაპირ დაგიდებთო, მაგრამ ციფრები ისედაც ხო მათთვის მაინც ცნობილი უნდა იყოს და დაგვიდეს პირდაპირ ეს ციფრები, ასეთი განაცხადია, რომ ესე იგი აღწერით საქართველოს მოსახლეობის რაოდენობა არის 3.914.000. ასე იგი მოქალაქე საქართველოს, ხო? ეროვნების გრაფა გაუქმებულია, თავისთავად ცხადია და იმ სტატისტიკის აღწერაში რა და როგორ არის აღწერილი, ეს მათ მიერ დათვლილია. ჩვენ გვაქვს უფლება, რომ ამ სტატისტიკურ მონაცემებს არ ვენდოთ. როდესაც ადამიანი აცხადებს, რომ 4 წლის განმავლობაში 60,000-მდე ბინა გაიყიდა უცხოელზე და სად შეიცვალა დემოგრაფია და ეს კარგი პროცესიაო, ასეთი განცხადებების გამკეთებელ ხელისუფალს რომ არ ენდო სტატისტიკურ მონაცემების გამოქვეყნებაში, მე მგონი საკმარისი მიზეზი ქონია ქართველებს. კარგი მივყვეთ ამ სტატისტიკას მაშინ ჯევალი და ეხლა დიდი მათემატიკოსები თავისთავად ცხადი არა ვართ. მაგრამ მაინც თქვა 274,000 უცხოელია. ესე იგი, ვისაც არ აქვს საქართველოს მოქალაქეობა. ეს 6%-ია სულ. მე იქ მოიყვანა, რომ აქედან თურქი რამდენია, ირანელი რამდენია, ებრაელი რამდენია, სპარსი რამდენია და არა. მოდი ეს გვერდზე გადავდოთ. არ ქონდა ნათქვამი, რამდენია 3.914.000-დან თუ ეს გავართ დარჩენილი საქართველოს მოქალაქეები, აქედან რამდენია ქვეყნის გარეთ გასული უკვე წლებია. რამდენი ყავს მიგრანტი ევროპა-ამერიკის მიმართულებით, რუსეთის მიმართულებით და ზოგიერთი მეზობელი ქვეყნის თუნდაც თურქეთის მიმართულებით. ეს სტატისტიკა როგორ არის? ბარმასოლი მოუკვდა და არ უთხრათო. ბანელი უნდებაო და რო აღარ ეყოლება და ასე შემდეგ ხომ მაინც გაიგებს. ჩვენ რო გავდივართ, ახლა გასაგებია თბილისი გადავსებულია, მაგრამ რეგიონებში სოფლები რო დაშლილი ყავს და დაცარიელებულია, იქნება თქვათ, რამდენია გასული საქართველოდან. და ეს ნაკადი რო არ წყდება და ძლიერდება. ეს ერთი. აქ რამდენი ვარ დარჩენილი? და რამდენია აქედან ქართული მოსახლეობა? იმიტომ რომ კომპაქტურად აქ დასაფარი არაფერი არა. ჩვენ ახლა ერთმანეთს უმალავთ, უფარავთ თითქოს. რაღაც დიპლომატიობანას ვეთამაშებით ქართველობა, მაგრამ ისინი სხვადასხვა მხარეების წარმომადგენლები უფრო ღიად და აშკარად ლაპარაკობენ. თუნდაც რამდენია აზერბაიჯანული მოსახლეობა, იქ სომხები კომპაქტურად, აზერბაიჯანელები. რამდენია? ანუ რამდენი ვართ ქართველები აქ დარჩენილი? ამ არაქართულ მოსახლეობას თუ დაუმატეთ შემოსულ ამ კი ბატონო, ესენი ჩვენი მოქალაქეები არიან, გავიგე. მაგრამ ეს 274,000 შეიძლება მეშლება. მაგრამ ახლოა. რა მიზნითაა შემოყვანილი? საიდან არის და რატომ არის და რა მიზნით არის შემოყვანილი? რამდენი მაგალითი შეიძლება მოვიყვანოთ, როდესაც შედარებით მცირე მოსახლეობა ალბედითობის გამო ცარიელდებოდა მხარეები და შედარებით მცირე ნაკადები შემოდიოდა, მრავლდებოდა და შემდეგ უკვე გარკვეულ პრობლემებს წარმოქმნიდა ხოლმე. ჩვენ ხო არა ვართ გუშინდელი დაბადებული ერი. ჩვენ ხო არა ვართ გუშინდელი ჩამოყალიბებული სახელმწიფოებრიობის რაღაც დღეს რო რაღაც ნიშნებს ვიძენთ რა. ჩვენ ხო 1000-ლოვანი ისტორია გვაქვს, მრავალ 1000-ლოვანი. და შენ ეხლა ხელისუფალო იქნება აგვიხსნა და განმარტება მოგცე რომ ეს კაცო, ეს არ არის
700. ეს არ არის არც 27.000, ეს 274.000-ია უცხოელი. საიდან, როგორ და რატომ? ეს არ არის გერდობით სიტყვაზე, რომ მეტი არ არის და კარგი, მეტი არ არის. ნუ თქვენს რომ 37.000 სტუდენტია, ქართველი სტუდენტი რამდენია? ამით კარგი ფული კეთდებაო და რას ლაპარაკობთ, კარგი საქმეა. ნუ მაგაზე შეიძლება დეტალურად მივყვეთ, რომ ეს მდიდარი მასა რო შემოიყვანეთ, ფული რო გააკეთოთ. ფული რომ გაკეთდეს, იმიტომ რომ რატო ვამბობ, ეტყობა ხელისუფლების ხელფასებს. ბიუჯეტის ზრდა პირველ რიგში აისახა ზედა ეშელონების ხელფასების მატებაზე. ნუ ეს ფაქტია, ვერავინ ამას გვერდს ვერ აუქცევთ, ახლა ეს. ნუ ფული კეთდება, კი ბატონო, ბიუჯეტს თავისი ჭამელ აფთვისებელი ყავს, ეს გავიგეთ. ამ ძვირადღირებულ ცხოვრებას რამ შეუწყო ხელი? იმიტომ რომ შეძლებული ფენების წარმომადგენლებს ეძლევათ საშუალება მოვიდნენ, შეიძინონ ბინები $100,000 ზევით ღირებული, მოიყვანონ თავიანთი შვილები აქ ასწავლონ, მოკლედ აქაურობა აითვისონ. ქალაქებს ვაშენებინებთ. ამან გააძვირა თავისთავად როგორც ჩვეულებრივი სამომხმარებლო ბაზარი, იმიტომ რომ მეტის გადამხდელია და საბაზრო ეკონომიკის დაუწერელი და ტკინს დაუწერელი კანონია, თუ კი იქნის, ესე იგი მე ფას ვადებ, ამან გაგვიძირა ლუკმაპური წამალიც, ეს ერთ-ერთი ფაქტორია, იმიტომ რომ აქ რამოდენიმე ფაქტორი დაემთხვა. ომმა ფულიანი გარკვეული მასა გადმოწყორცნა აქ, ეს ერთი ნაკადი, რომელმაც გააძვირა ბინის ქირა, გააძვირა ბინები, იმიტომ რომ ჩვენ ხო გამყიდველები ვართ, ეხლა დავყიდით. გააძვირა ბაზარი, ზედ დაემატა და მიმდინარეობდა უკვე პროცესი. იქ სტუდენტური ხაზით არის თუ უკვე უშუალოდ ადგილი ბინადრობის მინიჭებით ხომ ყიდით არა? ყველაფერს. და მოდის ეს მდიდარი შეძლებული მასა და თავისთავად ის ბევრს იხდის და ამან გამოიწვია კატასტროფული გაძვირება ყველა მიმართულებით. და ყველაზე დიდი დარტყმა ისე მიიღო ჩვენმა მოქალაქემ ქართველმა. ამ გაძვირებით. ეხლა ბოლო დროს ვაფაფხურდით, რომ ფასები დავაწევინოთ დაბლავ ამ ქსელურ მაღაზიებს და ასე შემდეგ. ეგეც ცალკე მსჯელობის თემა არის, აი რა გამოდის, რა პროცენტი ვარ დარჩენილი ამ დიდი ფულის ტრიალში ყველაზე მეტად კაპიტალისტურ თავისუფალი ბაზრის პირობებში იჭყლიტება და ისრისება დაბალი ფენა, ანუ ქართველობა და ჩვენი მოქალაქეობა, რაც კიდევ უფრო აძლიერებს ქვეყნიდან გასვლის ტენდენციას. და უკვე ყველა მშენებლობებშიც რიგით მუშებათაც ჩინელებიც არიან, თურქებიც არიან, პაკისტანელები და ვინ აღარ. არ მიყვარს ახლა კუთხის წამოწევა, რომ განსაკუთრებით ახლა არ მინდა კახეთზე ვისაუბრო რაღაც მიკერძოებაში, არ მინდა რომ ჩამეთვალოს, მაგრამ მეღვინეობა ვიცით ახლა რომ კახეთის ერთ-ერთი სავიზიტო თავარი ბარათი გახლავთ. გურჯაანი განსაკუთრებით თუ არ მიწყენენ, უზარმაზარი ქარხანა აქ არსებობდა უკვე ტრადიციულად, ახლა სახელი აქ გადარქმეული და გაფართოებულია და რომ შებრძანდებით იქ ვერცერთ ქართველს ვერ ნახავთ, ვერცერთ გურჯაანელს ვერ ნახავთ. ახლა თუ არ ვწდებით, ტაჯიკები ყავთ შემოყვანილი, მუშა პერსონალი. გურჯაანის ღვინის ქარხანაში წლებია უკვე არიან უცხოელები შუა აზიიდან. იქნება რაიმე ახსნა მისცემი ახლა ამ თემას. ესე იგი, ღვინის ქარხნის მომსახურე პერსონალათაც აღარ შეგვიძლია ვიმუშაოთ და ჩვენი ადგილი კახეთში და გურჯაანში იქაც აღარ არის. აი მე მინდა მიძინებულ მხარეზე მინდა ვისაუბრო. ყველას გძინავს, მაგრამ მაინც ყველაზე მეტად
კახელებს მინდა მივმართო. აგერ შახაბას გვაზეიმებენ და მალე ალბათ ძეგლს დაგვიდგავენ ღვინის ქარხანაში, კარგახანია, ერთი ადგილობრივი არ არის და შუა აზიელები ყავთ მოყვანილი მშებად. ახლა დაიწყეს შრომით ნაკადების კონტროლის თაობაზე უნდა გავამკაცროთო, ვითომ ეხლა ეს პრობლემა დღეს დადგა დღის წესრიგში. ვითომ ფასების საკითხი დღეს დადგა დღის წესრიგში და არ არის ეს უკვე სისტემური ხასიათი, ცხოვრების გაძვირება და გაუარესება. კიდეც რო რაღაც შეღავათი იყოს, რაღაცა გაამკაცრონ, ეს დარტყმა უკვე გაკეთებულია. ის ხალხი, ვინც ქარხნებში იყვნენ და კონკრეტულად ამ ერთ-ერთ უზარმაზარ ღვინის ქარხანაში დასაქმებული, ესენი ოჯახებს ინახავენ. თავის დროზე რომ გამოყარეთ, გამოუშვეს. იმათ სხვა გზა მოძებნეს. ძირითადად, რა თქმა უნდა, დაადგნენ ევროპის და დასავლეთის გზას. და ასეთი ჯერ რა წარმოება გვაქვს, რა წარმოებები გვაქვს. და აქედანაც, როდესაც უცხოელს ჩაანაცვლებ, უკვე მძლავრი დარტყმაა კიდე მიყენებული ჩვენ დემოგრაფიას. ეგ მქონდა მხედველობაში, როცა კითხვა დავსვი, რომ ახლა თუ შაჰაბასის გადასახლებების კაცრ ფორმებს, სასტიკ ფორმებს დროებით გვერდით გავწერთ, შაჰაბას ამაზე უარესი არაფერი არ უქნია. აღარა მოსახლეობა გააძევა, გაიყვანა საქართველოს და იმათ მაგივრად მოიყვანა სხვები და ჩამოასახლა. 274,000 უცხოელია. რისთვის არის 274,000 უცხოელი აქ? ტურისტია? კაი, გენდობის სიტყვაზე 274,000 და მეტი არ არის. მაგრამ რისთვის არიან საქართველოში? რას აკეთებენ? გაიარეთ ბატონო იუსტიციის სახლში. იუსტიციის სახლის დასათვალიერებლად არიან ტურისტული მიზნით არიან ჩამოსულები და სანახავად არიან მისულები, როგორი იუსტიციის სახლი გვაქვს შუშის. რისთვის არიან? რას იფორმებენ, რას ყიდულობენ? უძრავი ქონების სიმპოზიუმი ჩაატარეს. იქნებ ვინც ამ ბოლო დროს არ ყოფილა თბილისის იუსტიციის სახლში, არ ვიცი ალბათ სხვაგანაც იგივე ხდება, მე არ ვიცი არ ყოფილო. იქნებ ვინმეს გონია რომ ტყუილს ვამბობ. მივძამდით ბატონო. და ნახეთ რა ხდება. ნახევარი არიან უცხოელები, ძირითადად პაკისტანელები, ინდოელები, ირანელები, თურქები, შავკანიანები, ხელში საბუთებით რაღაცას ყიდულობენ, რაღაცას იფორმებენ. რა ხდება? საერთოდ ქართველის ადგილი აღარ არის საქართველოში და ქართველები აქედან ეპატიჟებოდნენ, ხო, ხან გერმანიაში ეპატიჟებოდნენ, ხან ისრაელში ეპატიჟებოდნენ და გვამადლიდნენ, რომ თუნდაც სამუშაო ადგილები გვიშოვეს იქ გერმანიაში, უნდა წავიდეთ და მონებად ვიყოთ იქ და ვიმუშაოთ, ან ისრაელში უნდა წავიდეთ. აი ამ რეალობასთან ვართ მისული სამწუხაროდ. ну რა ვიცი, რა უნდა ვთქვათ. ჯემალი ალბათ კი არა, სარკმელი ერთი რამე გვაქვს, აქ რამოდენიმე მხარეთაა ჩამოყალიბებული მდგომარეობა. ერთი მხარე არის შიგ ევროპაში, იქით, რომელსაც ეს საკითხები არ ეწევა და ჩვენ ფაქტიურად ფაშისტებად გვთვლის. ის იქით არის. ქუჩაში ხალხი გამოყავს, აკაცუკები დარბიან ისრაელის დროშით, ამერიკის დროშით, ევროკავშირის, ირანის დროშითაც, მაგათ ეგ არ ეწევათ. ისინი უკვე შიგ არიან ევროპაში. შიგ ევროპაში არიან, ევროპა წაართვეს, ევროპა, მოკლედ გავიგეთ, ეგ ნაწილი, იქით ამ მხარია. კოსმოპოლიტური მხარია. მეორე რაც ხელისუფლება არის ჩვენ და სამწუხაროდ აბსოლუტურად კოსმოპოლიტური ამოფარებული ეროვნულობას, რელიგიას, რწმენას. წინ მოგვიწია ამის თქმა, რომ ჩვენ შეველით ყველაზე რთულ ფაზაში, მსგავსების ფაზაში.
იმიტომ რომ მოდის კრავის სახით, მაგრამ იზრახვის როგორც ურჩხული, ყველაზე რთული ფაზა იმიტომ არის, რომ კრავის სახე გაცდენს, მაგრამ ზრახვა კი ურჩხულისაა, მაგრამ დალოცვილი ისი აწყობს, რომ ვლინდება და არ იმალება მაინც. ნუ დასამალად, რომ ეს ვერ გაიგო, რომ შიგნით ურჩხულია, რამაც უნდა მოგსპოს, როგორც ქართველი, როგორც ადამიანი. ამიტომაა ეს დებატები ეხლა გაჩაღდა, თქვით, რომ კამათი ეშმაკისაა, მაინც. დებატებში თავი უნდა გამოიჩიდოს დემაგოგი, როგორ უყვარს ერი და ქვეყანა და როგორი კარგია. ამით უნდა გადაიფაროს. ფასების დაწევაზე ეს დემაგოგია. კაცო, ის მაგ ფასებს ადევს ყველა პარლამენტში ზის და კანონებიც მათ ხელშია და მთავრობაც და მოქალაქეობრივი პასუხისმგებლობა და მანდ არ არიან თვითონვე მოაწესრიგონ მაშინ ეს საკითხები. რა თუნდა ამას დიდი საჯარო ხმაური გაიდამრიცა რა. ეროვნული განვითარების ბანკს ქმნიან. ეგეც ცალკე სალაპარაკო თემაა. რომ გადაიფაროს ურჩხულის ზრახვა, როგორ იყიდება საქართველო, როგორი მონის მდგომარეობა გვაქვს აგერ უახლოეს სამეზობლოში. ყველა კვარი გავაცოცხლეთ. ეს ყველაფერი რამდენად გადაიფაროს. იქით სწავლაზეა შეტევა, განათლებაზეა შეტევა. ოფიციალს განათლება არ ჭირდება. რესტორანში და რა ქვია, სასტუმრო ბორდელში არა განათლება, გაუნათლებელი უნდა იყოს. ოპტიმიზაციაა საჭირო. ჯობია 5 ყავდეს განათლებული, ვიდრე 50 გაუნათლებელია. ეს დიდი თემაა. ეს ორი მხარეა. ერთი ეროვნულობის ნიღაბს ირგებს, მეორეს ევროპა აქვს მორგებული. ეს ორი ერთმანეთში ჭიდაობს, ჩხუბობს. ხანდახან ცოტა სისხლსაც ვიღრიან ცემატყებას თუ გავითვალისწინებთ. აქეთ მხარეს ერი და ქვეყანა ვართ კიდევ თუ არა ვართ? ვართ ქართველები თუ არა ვართ? თუ მაგათ ჭკუაზე ვართ ყველა. ხო, რას გულისხმობ ახლა? ეროვნულად, ადამიანურად, ქართულად მოაზროვნე ძალები, ძალად, პროფესორად კი ვართ, მაგრამ რაიმე ძალად შეიძლება რომ ჩამოყალიბდე თუ არა უკვე. არაერთხელ აგვინიშნა რომ რამოდენიმე ცენტრია. კონსერვატული, ეროვნული. შესაძლებელი არის თუ არა რაღაც ელემენტარული ყველა შევთანხმდეთ. თუ აქეთ ეს ეროვნული ძალები იმ ერთზე მაინც თუ არ გავერთიანდები და გარკვეულ ტოლქმეთს არ შევქმნით და ისევ ერთმანეთის წინააღმდეგ პარტიული მიკერძოების გზით გავაგრძელებთ, პირადი ქულების გზით თუ გავაგრძელებთ, გადარჩენა ვერ იქნება. რომელ ბოროტების გზით დაგდებაზე ლაპარაკი. ვერ იქნება. ნუ ეროვნული თანხმობის დარბაზის თო სახელში გვაქვს ჩაწერილი, ნუ თანხმობა მიგვეღწია იმ საკაცობრიო მისიის საკითხში. რაცა გადარჩენის და გაწმინების საწინდარი. ახლა არ გავაგრძელებ ამ თემაზე, ბევრი გვაქვს ნათქვამი. ყველაზე მეტი კიდე ბატონო კაკისა აქვს ნათქვამი თავის დროზე. ჩვენ აი ჩამოვალაბორონდეთ, ჩამოველი, ძალიან დავიწროვდით, დავპატარავდით უკვე. ელემენტარულზე ელემენტარული ერთი რაღაც საკითხი მაინც ვერ უნდა გამოვძებნოთ, იმ დიდზე ვეღარა გვაქვს ლაპარაკი უკვე, ჯერ. არ გამოდის.
უნდა მივახციოთ, თუ არ უნდა მივახციოთ ამ და გავაგრძელოთ ისე რომ ერთმანეთის ჭამა და ჩაძირვაზე ვიყოთ გადასული. აი მტერი მომდგარია. პრობლემაა სასწაულებრივად რთული და ძნელი. აი მერტი თუ გიშველის. მაგრამ ცალ-ცალკე და ურთიერთდაპირისპირებით, აი გუშელებელი მტერი წამოგდგომია. ერთი შიგ ევროპაშია, მეორე სახით კრავისა, ურჩხულივით იზრახვის. განსაცდელია მოსული. ჩვენ ხო ასე ვამბობდით, რომ ჩვენ ვიქნებით და ვიქნებითო, კაც. ჩვენ რა არაფერი არ შეგვეხება და მთელი სამყარო ცეცხლით რო გაეხვიოს, ხო ყვანან ეგ სრულწინას არ მეტყველი. ჯიბებითაც ხო ვატარებდით მათ ნაწინასარმეტყველებს. არა ბატონებო, ერთი კაცის ნათქვამი გამართლდა. ოღონდ ეს ერთი კაცი ამბობდა, რომ მე ჩემით არ ვარ, მე რაც მივიღე, იმას გადმოვცემ. ან წყდება. ან დაუყვა, რასაც უყურებთ, ან გადარჩენა. მაგრამ რომ გადარჩენის სურვილი უნდა გაგიჩნდეს პირველ რიგში და გაერთიანების და გაძლიერების. კრავი ძლევს მხეცს. ამ განსაცდელს ან ვერ ვაცნობიერებთ, ან პროვოკატორები გჯაბნიან. მე ხლა არ ჩამოვთვლი ან საკუთარ თავში ჩავჯდარის ბოროტი გჯაბნის. ხო, ბოროტი გჯაბნის. არ გვაძლევს საშუალებას, რომ ერთად დავდგეთ, გავაცნობიეროთ, გავერთიანდეთ და საერთო ფრონტით გამოვიდეთ ერის ინტერესებისთვის და ქვეყნისთვის. აი, საჭირო ბოროტო საკითხების ჩვენ და სასიკეთოდ ქვეყნის და სასიკეთოდ გადასაწყვეტად. დამო უმაგალითო ჭიდილში, უშეღავათო უმაგალითო ჭიდილში წარმოუდგენელი მასშტაბის ძალებთან შეჭიდების დროს როგორ უნდა ვიმოქმედოთ, რომ ჯერ გადავრჩეთ და შემდეგ გამწყნელი გზაზე წავიდეთ, ეგ ცნობიერებაც აქ არის მოსული. გარკვეული ფორმულების სახით არის მოცემული. ნუ სხვა რო არაფერი თქვა რომ არსებობს ჩვენი ურწმუნოება გვყავს. კი, იურიდიული საფუძველი არსებობს კიდე მოქმედების. სამი პუნქტია, ძირითადი სამი პუნქტია: საგარეო პოლიტიკა, საშინაო და ნუ კიდევ ახალი სისტემის. ეხლა ახალ ფორმაცია სისტემაზე რომ დავაკამათი არ ავტეხოთ და ნეიტრალიტეტის თაობაზე დავაკამათი რომ არ ავტეხოთ, შუა და ძირითადი პუნქტი, სადაც ჩაწერილია და რაზეც 1,907,000 ადამიანს აქვს ხელი მოწერილი, ყალილობის დადგენილებებია მიღებული. მიწა, წყალი, წიაღისეული, სულიერ მატერიალური ღირებულებები ქართველი ერის საკუთრებას წარმოადგენს სამარადჯამოდ და მისი ყიდვა, გაყიდვა, გასხვისების უფლება არავის აქვს და გაყიდული, მიტაცებული, წართმეული უპირობოდ უკან უნდა დაბრუნდეს. აი ამ მოთხოვნაზე რამის 2 მილიონამდე ადამიანს აქვს ხელი მოწერილი და ყრილობის დადგენილებებია მიღებული. აი სხვა ყველაფერსო თავი დავანებოთ, იქნებ ეს მაინც გამოგვეყენებინა. ამ დიდ ბრძოლაში, რომელიც მიიღებ თუ არ მიიღებ, მტერი მოდის. უხილავი მტერი მოდის თავისი კანონებით, თავისი პოლიტიკით და გადაბივლის. აშკარა გადაბივლის, გავაქრობს. ან ჩვენ ამ ბრძოლას ვიღებთ და თუ ვიღებთ, გჭირდება, ალბათ დაგჭირდება. ჩვენ ასე ვფიქრობთ, რომ დაგჭირდება. როგორი მისაღები იქნება დანარჩენი სუბიექტებისთვის კიდე. ეგ მეორე საკითხია. ეს იურიდიული საფუძველი დაგჭირდება. ხო, მე მგონი უფლის რწმენაც წაადგება ამ საქმეს. ჩემო ჯემალ, კი ვამბობთ, რომ ვართ მორწმუნეებიო, მაგრამ ცოტა სხვადასხვანაირად გვესმის. ხო, საქართველოშია ქართული ენაზე გაცხადებული. ღმერთის რაობა გვესმის სხვადასხვანაირად და პრობლემა მაქედან მომდინარეობს. დიახ, მაგრამ აი დრო, როდესაც უკვე გავალდებულებს, იმიტომ რომ დროს ხო შენ ვერ მართავ, აი გავალდებულებს უკვე მოვიდა დადგა დრო, რომ
იმის გაცნობიერება დავიწყოთ, ხო განათლებული ხალხი ვართ, რომ ღმერთი არ არის წერებიანი კაცი. და პირდაპირ ღმერთის სიტყვა, აზრია, გონია უმაღლესი. და თვითონ ის უმაღლესის გამოვლინება, რაც ქრისტეა და მხსნელია, ჩვენთვის ქრისტიანების მართლმადიდებლებიც, იოლად გასაგები რო იყოს, ის გეუბნება, რომ ნიშნებით შეიცნობა ის დრო, რაც მეორედ მოსვლა წარმოგვიდგენია და სასწაულებს უკეთური და მომრუშებული. საქმე იმაშია, რომ ჩვენი გონება და ბუნება გაჟღენთილია და დაკავებულია ანტისიტყვით. ხო, გადატრიალებული ცნობიერებით ხდება მართვა, საზოგადოების იფრქვევა, იღვრება ნებისმიერ. კი, აი, რო არ გამექცეს სიტყვა ჯემალი, სიტყვა ღმერთი, უმაღლესი აზრი, უმაღლესი გონი. და მის მიერ მოწოდებულია გადარჩენის გზა და პროგრამა, რაც მარტივია, შესასრულებლად, გასაგებად, არ არის რთული, არ არის უმაღლესი მათემატიკა და კვანტური მექანიკა, არ არის, რომ გაიგოს ადამიანმა და შეძლოს ამის განხორციელება. ძალიან მოკლე ფორმულით ბოროტების გზა გვაქვს დასაგდები. თუ გვინდა რომ არ დავიღუპოთ. ეს შანსები არსებობს, ისეთი ვითარებაა შექმნილი, რომ ეს განხორციელებადია. მაგრამ რაც მეტად გავიყვან დროს, ჩვენთვის განხორციელებელი დარჩება. ვამბობთ, რომ არ გვაწყენსო ღმერთის გაგებაც, ახალი სიტყვით მოტანილი ცნობიერების მიღებაც არ გვაწყენს ამ ბრძოლაში. იმიტომ რომ ძველი მეთოდებით ვერ გავიმარჯვებთ. საეჭვო. მაგრამ მანამ უფრო კონკრეტულად ვიმჟელებთ ერთმანეთთან, მანამ ვფიქრობთ ალბათ ერთად დასხდომის და ერთად მსჯელობის გარემო ჩვენ თვითონვე უნდა შევქმნათ ერთმანეთთან. აქეთ დარჩენილებმა, ეროვნულებმა, კონსერვატორებმა, მოხლა კონსერვატიზმი რა ითვლება, რომ ეს ახალი რაც არის, იმ ჯანსაღს საყრდენს ანგრევს, რაც მოდის უძველესიდან, საწყისებიდან. ამ თვალსაზრისით ალბათ რა თქმა უნდა ვირქმევთ, რომ ვართ კონსერვატორები, ვართ ეროვნული ცნობიერების მატარებლებიც, ეს კონსერვატიზმი რა თქმა უნდა არ უნდა იქნას გაგებული იმდაგვარად, რომ ვართ ციციკორეები. იმიტომ რომ ციციკორეც ვიცით ეს ქართული შესანიშნავი შედევრი, ციციკორეც კონსერვატორია. ალბათ ამგვარი ტიპის კონსერვატორობით რო შორს ვერ წავართ, ესეც კარგად მესმის. ესე იგი, დრო ბევრი რამის გადახვედვას გვავალდებულებს უკვე. დროს არ უნდა ჩამორჩეთ და დროს რო არ ჩამორჩეთ და გადავრჩეთ, იმიტომ გვაქვს საქართველოში მიღებული ახალი ცნობიერება და ახალი სიტყვა, რაც უკავშირდება ბატონი აკაკის ახლობთ 30 წლიან ცხოვრება მოღვაწეობას. ის რაც თავის დროზე ვერ გავიგეთ, არ გაგვაგებინეს, შეიქმნა ბარიერები, არ აუჭირს. ჯობს გვიან, ვიდრე არასდროს. მოდი ეს პრინციპი დავდოთ. ჯობს გვიან, ვიდრე არასდროს. ზოგი ადრე მოვა, ზოგი შუა წელში მოვა და ზოგი გვიან მოვა. ეხლა ადამიანური განზომილებით შეიძლება პრეტენზიები მეტი ჰქონდეს ადრე, ვინც გააცნობიერა, მაგრამ ღვთაებრივი განზომილებით ყველას თანაბრად ეკუთვნის ის დიდება და პატივი, როდესაც ადამიანი ამ ღვთაებრივ, ეროვნულ, საკაცობრიო საქმის კეთებაში ებმება. ჩვენ ახლა ნელ-ნელა დასასრულისკენ უნდა წავიდეთ. რაც კაცობრიობამ ეს ფორმაციები გამოიარა, ყველა მათგანს ჰქონდა თავისი დადებითი და უარყოფითი. დღევანდელი პრობლემების 95% სათავეს იღებს სწორედ იმ ფუნდამენტიდან, რასაც არსებული ფორმაცია ქვია, რასაც ეყრდნობა დღევანდელი ჩვენი ყოფა. ახალგაზრდებისთვის შეიძლება უფრო რთული წარმოსადგენი და გასაგები იყოს, მაგრამ ჩვენი თაობისთვის, რომელიც ორ ფორმაციის პირობებში მოგვიხდა ცხოვრება, რომელთაც
ჩვენთვის უფრო ადვილი გასაგები და დასანახი უნდა იყოს, რომ გამოვიარეთ წინა ფორმაცია თავისი უარყოფითი და დადებითი მომენტებით და ვარდღეს ახლა სხვა ყოფაში. იცვლებოდა პიროვნებები, იცვლებოდა ხელისუფლებები, მაგრამ ის დადებითი და უარყოფითი რაც ახასიათებდა ინფორმაციას, მეტნაკლებად შენარჩუნებული იყო და ჩვენ ვერ ვგზნობდით ამ ცვალებადობას. დღეს ცხოვრობთ საბაზრო ეკონომიკის პირობებში, კაპიტალისტური ფორმაციის პირობებში, 35 წელია უკვე. იცვლებიან პიროვნებები, იცვლება ხელისუფლებები, მაგრამ ის თავის დადებითი და უარყოფითი რაც იყო წინა წლებში, წინა ხელისუფლებების დროს, დღესაც იგივე გვაქვს და მთელი სიმძაფრით გამოგვინა დღეს უკვე მთელი რიგი პრობლემები, მაგრამ ეს უკვე სხვა საუბრის თემაა, მე სხვა მიმართულებით მეყავს საუბარი. საუბარი მაქვს იმაზე, რომ ფორმაციული პრობლემების გადაწყვეტა ვერ მოხდება პიროვნებების შეცვლით. ვიღაცას თუ გონია, რომ თვითონ მიიღებს მონაწილეობას არჩევნებში მოვა და სასიკეთოდ გადაჭრის აი ამ პრობლემებს, ჯერ ერთი რომ ვერ მოვა. იმიტომ რომ ამ სისტემაში ისეა ფილტრები დაყენებული, რომ წესიერ და პატიოსან ადამიანს არ მიუშვებს ხელისუფლების სათავეებთან და რომ სამ ფილტრებში როგორღაც მოხდეს სასწაული და გაიაროს, იქ აღმოჩნდება აბსოლუტურ უმცირესობაში და მისთვის ხელმიუწვდომელი იქნება რაიმე სერიოზული ცვლილებების მოხდენა და განხორციელება. მთელი 30 წლიანი სინამდვილე ეგ არის. კი ბატონო, ამას იმიტომ ვთქვი, რომ ჩვენ ვინც გავიარეთ დაუშვათ წინა ეს ჩვენ კისერზე გადაიარა ხო იმ უარყოფითმა რაც წინა ფორმაციას ჰქონდა და ნაწილობრივ იმ სიკეთებზეც მიგვიწვდებოდა ხელი რაც ჰქონდა ახლა. მეტნაკლებად ყველა ფორმაციას ჰქონდა თავის დადებითი უარყოფა. დღესაც დაუშვათ იგივე სიტყვის თავისუფლება ეს. ფორმალურად მაინც გვაქვს და აგერ ვზივართ ახლა ფაქტია და ვსაუბრობთ ჩვენ. ამის გამო ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით არავინ არ გვიჭერს და არ ვაკატორღებს. ჯერჯერობით მაინც, თუმცა არის ლაპარაკი იმაზე, რაღაც კანონების მიღებას აპირებს ხელისუფლება, რომ თუ არ აღიარება ამ ხელისუფლებას კონსტიტუციურ უწყებებს, მაშინ პასუხისმგებაში მიეცემა. საუბარია ჯერჯერობით ამაზე, მაგრამ ეგ სხვა საუბრის თემა. ანუ რა, ჩვენ გვაქვს ძირითადი საკითხი გადასაწყვეტი. მაგრამ ვიდრე ამ საკითხის გადაწყვეტამდე მივიდოდეთ, ქვეყანა რომ შემოვინარჩუნოთ და ეს ქვეყანა რომ ისევ ქართველების იყოს და აზრი კონდეს სერიოზულ ცვლილებების განხორციელებას, პირველ რიგში ჩვენ მოსაგები გვაქვს დიდი ბრძოლა, რასაც ქვია განქართველების წინააღმდეგ ბრძოლა. ამიტომ ჩვენი პროგრამები, ჩვენი პოლიტიკური პლატფორმები დროებით ის რაც დაგვაპირისპირებს, რაც წინააღმდეგობაში ჩაგვაგდებს. დროებით გვერდით გადავდოთ და რაც გაგვაერთიანებს, რაშიც საერთო ვართ გვაქვს, რაშიც საერთო აზრზე ვართ, აი პლატფორმაზე გავერთიანდეთ. და საერთო ძალით გამოვიდეთ არაბიზაციის წინააღმდეგ, იმის წინააღმდეგ, რომ ქართული მიწა-წყალი არ გაიყიდოს უცხოელებზე. და ჩვენი შვილები და შვილიშვილები, ჩვენი შთამომავლობა საკუთარ მიწა-წყალზე არ გახდნენ ხიზნები. მე მგონი ამის გაგება რთული არ არის, ეს ძალიან უმარტივესია და თუ ამ პრობლემას მოვაგვარებთ და გადავრჩებით, შემდეგ ვისაუბროთ უკვე ყველა იმ დანარჩენზე, რაც განსხვავებებიც არის ჩვენში და კიდევ ისი შეჯერება შეიძლება ეს თემები მერე განვიხილოთ. მოკლედ არაბულ ქალაქების მშენებლობას არა ბინათ და სართულ ქვეყნის გაყიდვას, ესე იგი საერთოდ ეგ გასაუქმებელზე გასაუქმებელია, რას ქვია $100,000 ღირებულებისა შეიძენ და შენ მოქალაქე ხდები, მოქალაქე, ну ადგილ ბინადრობა და შემდეგ მოქალაქეობა.
და ამ პოლიტიკამ რაზიანიც მოგვიტანა, ეგ ცალკე თავის ტკივილი იქნება და ცალკე შესაცვლელია და მოსავლელია, ეგი არაც უკვე. მაგრამ პირველ რიგში ეს საკითხები უნდა გაჩერდეს უპირობოდ. პირველ რიგში. ანუ რა გამოდის, რომ ვისაც $100,000-ზე მიუწვდება ხელი და აქ $100,000, რომ დაუშვა და ყველას ჩვენი ლამაზი ბუნების და შესაბამისი ნიშნავი კლიმატის და ასე შემდეგ, სულ ყველას რომ მოუნდეს საქართველოში. და რატო არ მოუნდება, ჩემო ჯემალე? რას მივიღებთ მაშინ და სოფლიოში რამდენი ადამიანია, ვისაც 100,000 და მეტი აქვს? თავის დროზე ახლა როცა ამერიკა, დემოკრატიის მედრო შეიყო, ახლა ცოტა სხვანაირია უკვე ომის სამინისტრო აქ, თავდაცვის სამინისტროს მაგიერ. როცა დემოკრატიის ბამა თითოლებოდა და ჩინეთს ძალიან მეტად სთხოვდა პასუხს, რატო არ აქვს დემოკრატიაო და ადამიანის უფლებები და ადამიანის სურვილებს რატო არ აკმაყოფილებო, ამ დისკუსიაში ჩინეთმა წამოუყენა საკითხი, რომ იცით რა არისო, დემოკრატიას თუ მივყვებითო, შეიძლება 50 მილიონ ან 100 მილიონ ჩინელს გაუჩნდეს სურვილი, რომ გადმოვიდეს ამერიკაში საცხოვრებლად. თუ დემოკრატია და ადამიანის თითოეული ინდივიდის სურვილები უნდა იქნას გათვალისწინებული ბოლომდე, მაშინ 100 მილიონ ჩინელს უნდა ამერიკაში წამოსვლა და მიიღებთო? ხომ ხარ დემოკრატი და ხომ ხარ ადამიანის უფლებების დამცველი? და მოკლე არგუმენტმა გააჩერა იმ დროს ამერიკის განსაკუთრებული მოთხოვნები ჩინეთის მიმართ. ესე რომ ეს მასე არა. $100,000 ვისაც აქვს ბინადრობის უფლებას თუ მისცემ. ან საერთოდ ჭკვა არ აქვს, ან ამ ქვეყნის ისეთი მტერი ხარ, შახ-აბასიც რო არ ყოფილა. ვის არ გაუჩნდება და რამდენს არ გაუჩნდება 8 მილიარდიან მოსახლეობაში. საკმაოდ დიდი არმია ამ სოფლიოში, რომ $100,000 მზესუმზირის ფულია მათთვის. და ცხოვრობენ ხრიოკში, ცხოვრობენ უდაბნოებში, ცხოვრობენ უღიმღამო ადგილებში. და რატომ არ გაუჩნდება აქ ცხოვრების სურვილი? ხო, ან დიდი მტერი ხარ, ისეთი რომ შახ-აბასიც რომ არ იყო, ან ტვინი საერთოდ არ აქვს, მხოლოდ ფულზე ფიქრობ. 100-ია თუ ისია, ბოლოს სწორი მიმართულება გვიეცი ჯემალი შენ საუბარს, ეს მდგომარეობა არის ფორმაციული მოცემულობა. ფულის სისტემა ბოლოს ამ ნაირებს დის მანქურთებად გვაქცევს. ფულს იშოვი, მაგრამ სულს სამშობლოს რწმენას დაკარგა, აღარ იქნება. ეპშტეინი იქნება ჩვეულებრივი ნორმა. ერთ-ერთი ცნობით, არ ვიცი ეს გოგო ეკონომიკის მინისტრია თუ რა არის ეს ახალგაზრდა, მოკლედ ვისი ხელმოწერითაც იყიდება ქართული მიწა. მოკლედ მის ქმარს ჰქონია აჭარაში რაც სასტუმრო კაზინო, რომელსაც აწერია ინგლისურად თბილი ორგია. ხო. აი ეპშტეინი არის ფულის სისტემის შედეგი. ასეთი მანქურთებად გადავიქცევით და ასეთი მანქურთები დავისვით და დაგვასხდნენ თავზე. ესე იგი თუ გადარჩენა სიღრმისეულ ცვლილებებზე უნდა წავიდეთ, მაგრამ პირველ რიგში ჯერ პირველი თუნდაც ამ დიდ გზაზე, რაც გაუბედავი, მაგრამ საწყისის ნაბიჯები გვაქვს გადასაქმებელი. არა არსებობს კიდევ ერთი პრინციპი. ქრისტიან მხსნელი საკითხი პოლიტიკურად ხდება და ქრისტეს მცნებების გათვალისწინება რეალურ პოლიტიკაშიც აუცილებელი გახდება, თუ გვინდა რომ მართლა ვძლიოთ ხეთს, ეს სიმბოლოებია, მართლა ვძლიოთ ხეთს, ჯერ გადავრჩეთ და მერე
წავიდეთ გაბრწყინებისკენ. უფალი ჩვენგან ბოროტების გზის დაგდებას ითხოვს, უფალი აღარ მოითმეს და აღარ დაითმეს ეპშტეინის საზიზღრობებს და სისასტიკეებს. აქაც აქვს პატარა ეპშტეინი. კი, ყველგან არის და ჩვენ უნდა ამ გზით წავიდეთ, რასაც ბოროტების გზის დაგდება ჰქვია, რასაც ნინევეს სასწაული ჰქვია, ეს არის გადარჩენის ერთადერთი გზა. ვიღაც ირწმუნებს, ვიღაც არ ირწმუნებს, მაგრამ ეს რეალობას არაფრით არ შეცვლის, რეალობად რჩება. მე მგონი გადავაჭარბეთ კიდევ დროს, ახლა მადლობა მოუხადოთ ჩვენს მენერს, მოთმინებისთვის, მოსმენისთვის. დიდი მადლობა. ვალოთ ყურადღებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.